45 წელია ვმუშაობ ახალციხის ცენტრალურ ბიბლიოთეკაში. თავიდან არც მინდოდა ბიბლიოთეკაში მუშაობა, მეგონა რომ წავიდოდი და სხვა სპეციალობას მოვნახავდი, მაგრამ როგორც კი წიგნში ვეხე, კითხველის ფსიქიკას შევეხე, მაშინ მივხვდი რომ არჩევანი ალბათ სწორად გავაკეთე, რომ მოვედი ბიბლიოთეკაში სამუშაოდ. შემდეგ დავამთავრე უმაღლესი სასწავლებელი ბიბლიოთეკას სწორნეობის გასწვრით და ვმუშაობ დღევანდლამდე. წიგნთან დამოკიდებულობაში თაობათა ცვლას მე ვიტყოდი, რომ მაინც და მაინც დიდ განსხვავებას არ ვხედავ. კომპიუტერსთან რომ მუშაობენ რაღაცა საკითხზე, ისევ მოდიან ბიბლიოთეკაში და ისევ ვრცლად გვთხოვენ წყაროებს, წიგნებს, რომ აი შევურჩიოთ უფრო ვრცლად ლიტერატურა და მივაწოდოთ მკითხველს. მომწონს რომ ვარ შრომის მოყვარე და მომთხოვნი. როგორიც მე ვარ, ასე მინდა, შეიძლება ძალიან დიდი ნაკლია ეს ჩემი, მაგრამ მინდა რომ ისეთი იყოს სხვებიც, თუნდაც ოჯახში, ოჯახის წევრებთან ურთიერთობაში, თუნდაც სამსახურში, მაგრამ ყველა ერთნაირი ხომ არ იქნება. ეს გათავისებული მაქვს. არ მომწონს როცა ვარ ინერტული, არ მომწონს ჩემი თავი, როცა ერთ ფიქრობ და ვერც ვამბობ იმას და სხვანაირად ან გავუღიმებავ, სხვანაირად ვიტყვი, ეს ხო უკვე ეს ადამიანური არ არის. ვბრაზდები, როცა ერთხელ კი არა, სამჯერ ვიტყვი რაღაცას და მაინც არ აკეთებენ იმას. არ გაიგენ, ძალიან ვბრაზდები. მე ავდგები და იმას მე გავაკეთებ ხოლმე. ეს გინდა სამსახურში იყოს, გინდა სახლში. მენატრება ჩემი ბავშვობა. ჩემი ბავშვობის წლები ყველაზე სანატრელია ყოფილა, მაგრამ სანატრელია კიდევ ახლობილი ადამიანები, რომლებიც დღეს შორს არიან სამშობლოსგან შორს, ჩემი დიშვილები, ნათესავები და მენატრება, დედა, მამა და ძმები, რომლებიც ამ ქვეყნიდან უდროოდ წავიდნენ. პატიობ ადამიანებს, მაგრამ გულახდილად გეტყვით, მე მაინც გულში მაქვს, რომ კი კარგადაც ვარ, ვაპატიე, არ შეიძლება გაუხსენო რაღაცა, მაგრამ მაინც გულში მაქვს. არ მომწონს გადაჭარბებული გამოხატო ამ ტრადიციების, გადაჭარბებულად მიდგომა მაგალითად გასვენების, თუნდაც ქორწილეს. უნდა იყოს გაჭირვებაც თუნდაც გასვენებაში ხალხი ისეთი, ვისაც შენთვის შესტკივა გული, ვისაც მართლა შესტკივა და იმიტომ მოვიდა და არა ის, რომ ვიღაცა ვიღაცას. ასეა ქორწილშიც. ქრისკიანე ვარ, ოჯახი შევქმენი ნამდვილად. არ ვიცნობდი ჩემს მეუღლეს ისეთ დონეზე, რომ მე მას გავყოლოდი, მაგრამ გავრისკე და გამიმართლა. მადლობელი ვარ უფლისთვის.